მოგესალმებით შუა დღემშვიდობის. მოგესალმებით შუა დღემშვიდობის. ჩვენ დღესაც ცხადია ვაგრძელებთ რუს უკანონო საუბარს, იმიტომ რომ მართლა მთელი ქვეყანა ფეხზე დგას და გუშინ გავხსნა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენლის ჯოზეფ ბორელის მიერ, სადაც მან კიდევ ერთხელ დააფიქსირა ის, რომ ეს კანონი, რომელსაც ქართული ოცნება უკვე მეორე მოსმენით უნდა უყაროს კენჭის უმალე, შეუთავსებელია ევროკავშირის ღირებულებებთან და მან მეორედ ახსენა ეს და ამავე განცხადებაში ორჯერ გაიმეორა, ვიმეორებო, რომ ეს კანონი ევროკავშირთან არის შეუთავსებელი და მაგას დაემატა არაერთი განცხადება ევროპარლამენტარების მხრიდან. დღეს ახლა ვიხილეთ ნიკა გვარამიას ერთობლივი პრეს კონფერენცია ევროპარლამენტარებთან, სადაც მათაც ძალიან კაფიოდ დააფიქსირეს ის პოზიცია, რომ გარდა ამ კანონისა კიდე სხვა დათქმები არსებობს ცხრანაბიძზე მაგ შემთხვევაში საუბარი და მათი შეფასებით სულ მცირე ორი უკვე ირღვევა. ასევე ისაუბრეს ოფშორების შესახებ კანონზე, რომელიც ასევე წინააღმდეგობაში მოდის ჩვენ ევროინტეგრაციასთან. მოკლედ ცხადია ის, რომ ყველაფერი რაღაცა ძალიან ცხადი გახდა ამ ბოლო დროს, კარგად ჩანს, რომ ამ ხელისუფლებას ქართულ ოცნებას არანაირი ინტერესი არ აქვს ევროკავშირში გავწევრიანდეთ, იმის საპირისპირო თუ რას ფიქრობს ხალხი, იმიტომ რომ ქართულ ხალხს მკაფიოდ აქვს დაფიქსირებული საიტუნასიო როლი და როდესაც ხალხი ერთ რაღაცას ფიქრობს და მთავრობა მეორეს, ყველამ ძალიან კარგად ვიცით მაგ დროს რა ხდება. გაიმარჯვებს ხალხი და საქართველო აუცილებლად იქნება ევროკავშირის წევრი. მინდა დაუბრუნდე იმ თემას, რომ ძალიან ბევრ ქალაქში, ძალიან ყოველდღიურ რეჟიმში ახალგაზრდები აპროტესტებენ ამ კანონის მიღებას და გუშინ გავრცელდა ძალიან საინტერესო ვიდეო, რომელიც მინდა რომ ჩვენს მაყურებელს ვაჩვენოთ. გთხოვთ გაუშვათ ვიდეო. არა ჩვეულებრივი ვიდეო არის, მართლაც ეს არის ზუსტად ის, რაზეც სანდრო დამეთანხმები, ჩვენი შენი შუა დღეც სულ ამაზე საუბრობდა, რამდენად მნიშვნელოვანი არის მოქალაქეობრივი სამოქალაქო პასუხისმგებლობა და შენი ისტორიის პატივისცემა და არ დავიწყება და რა უნდა ჩვენს მტერს, როგორ მუშაობს რუსული პროპაგანდა იმაზე, რომ ჩვენ ვერ შევძლოთ, ვერ გავიხსენოთ, ვერ აღვიდგინოთ ჩვენი ისტორია, დაგვავიწყოს ჩვენი წარსული და რაღაცნაირად არ მოგცეს განვითარების საშუალება და ეს არის სწორედ მაგალითი იმისი, რომ ჩვენ ახალგაზრდებს ძალიან კარგად ააქტეს სამოქალაქო პასუხისმგებლობა, გათვითცნობიერებული, რასთან აქვს საქმე, მათ იციან ისტორია და ნამდვილად ისინი არ დათმობენ იმას, რაც მოიპოვეს და დღემდე მოვიტანეთ ჩვენ ამ დღემდე. კი, ნამდვილად ეგრე არის და მართლა უერთდები, მართლა ძალიან ემოციური ვიდეო და ძალიან მიხარია, რომ ამ ვიდეოში რაც ხდება, ეს საქართველოს ქუჩებში გრძელდება სინამდვილეში, იმიტომ რომ ის იმის გამოძახილია თუ რაც ხდება. არ მხოლოდ თბილისში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, არამედ რეგიონებში და საქართველოს სხვა ქალაქებში და დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ზუსტად უნდა ვისაუბროთ თუ რა ხდება თბილისის საქართველოს სხვა ქალაქებში. ქუთაისიდან ყავს მიშო მუმლაძე, მუნცა მასწავლებელი და ამავდროულად აქტივისტი და გვანცა დოლუაშვილი გორიდან აქტივისტი ასევე და შიდა ქართლის საინფორმაციო სააგენტოს მოზაიკის დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ, თუმცა სანამ ჩვენ სტუმრებთან საუბარს დავიწყებ, მინდა აღნიშნო და კოკა-კოლის
Мишо, ткенит минда Давидс по принципу, имитор, мы иногда даем свахсенеро, протесты бидалиан пеури мимдинарел да газули атитлис ганвало баше принципу, маграм, зиритад мы инцеби центре и котвилиси, на садес холда замете халхи креба буда, холда замете актиоба и кегме буда, тунца ам шаршанат зико, тунца ам целевандел марчи пеурат мумате булия да сегот мухти газрдилиарис сакартолос хокала кепши кутай сари Если мы отгоним, то мы залезем махаре. Потому что нахер демонстрация, касулдгаеб, все ахал газдебис. И ровно сидит и мадлоба, да, мы еще лаванья регионе бистуис, что не хмаро, мы вот сбинот, деда халакс, нам дулят. И ровно сидит и не шнеба, если мы ахали, да, мы не бегаем очень. А мы акцией взором, или скутай, что уцкает от мим бинаре, успелись параллелурат, ховел дриурат, эртеба, тавис инициативы бит, что они сучнобия адамьяне би. Модиан школис мы ставили биром, лаби тадгил за интервью психе бен, модиан бавшу биром, лаби тадгил муахт, плакаты би сан интересу царцаре бит, тава да организе бен, дага чехой дребс, школепши, укве каучтат протести, администрация би смин барт колаши, ато аралиян маталитат мастаули блеби, та мастаули би биром, лаби тадгил камбучу тебе на акции, бзе за новации бит хто биян да, Матлас Мишелования, Баушистус, Ириади Магалитис, Мицема, Масалович, Хридан, Миарович, Садариан, Историс, Масалович, Леби, Датуар Чанан, Чентанетат, Маграми, Меди Макстром, Айс, Процесс протеста, Клауга, Зельдеба, Упрода, Упрометия, Дамени, Шемогуертеба. Твит организовали, Дан Мишелований, Гоньяро, Ам Акцемат, Пилиши, Соредес, Дагуанахаро, Ам Дребис, Камалобаши, Адамьяне бисхвада схвач гупреби, твит организдебиан, чуентанас Кутаиши шемогуертни студентеби цалке моцраобит, ки Кутаиши диди университетия, маграм арасос ар гамоирчеода Церетлис университети, рагаца мсгавси активобит да болу акциезе даахлобит 50-60 студенти шемогуертта да вимедонебро исни укве тависти сакетебен ам протест университетис чида сирцеши, да цтилобен упро мети да мети икнен да Есть еще мамчные пирулики, когда ангахта акция перади, шейцвала плейлисты музыки, без гушин бавшего биатри за рацы в тамашу, не цекуал. Кахалиста мог. Сурсвам. Тан кутайси, арис рагас не редакуани, адгили садат залиан беври сазога домогат, адам церали дайбада, да зустат искалакия, садат исадамияне би ихнен, винс, шегузли, от котро шец, ирнен зустат айам брзолас, да ам идеология за цехла, трескте. Халаки Данаварт, им 300 на максимум, да, и как мы вода, да, ара русульканус, чавацу майка, пациент Абиджеста, им сучикам уакзаунес мерес, стажером Бохелер, он вас кадру, да, когда я думаю, да, вообще с майсури. Да, и столет пациент Абиджеста, да, мне они висит, да, хрет, и шем дегац, мис Мегобар, Паоло, я шу, что он не ро, да, да, хелер, агенти, майнс гардат сулилия, да, да, мишело, да, шентусо, Маграм мере, чем я сгрит Паулом, из протеста вис умаглис форма, а и че да, та вот это сахлис шендо башим, мой клад тавида, хамид гаца пасухи, чем я сгрит им адамьянев, сюсат сундодаро, матус агентоба да ебрали бинада. Ձանք արգիա, թկեն իմ խարդաչ էր աստա ամիշոլովանիամ, գոնիարով իմ բջոլաշ շիվարդ ախլակ հարտոլեմի, սատաց երդմանիցիս գածլի էրեպա, արեկ ոլազեմ միշոլովանին դա մատլուբատ կեն ամիշոլովանի Сакартвелоши, да. Первый да изрез Кутаиси, да гушин стилобдим вик шесвлас. И ту, ам, мне ма интересеп садамияне би... Китхо би кондо. Ма гайтан сатули оцне бис момхре би хо. Ту ам шехвед раскуя саджаро, сахархо, рато ар шем бишес хо. Ам китхо де пасу шем язрит верами вен модзеб нис. Не миндо да ик дамесуа упро критикули шекитхо би видре гушин ткен мо исминет, имитаро Ես առար իսկիտ խոբի, այդ կութայիս էլ ադամիան եվ սկուած ուխեպս։ Ես առար իմ ռիալո բաստան, այդ չույնս կալակ շիղթեմանա։ Սխադի է մատա արունդատ մոյիսմինոն կրիտիկուլի կիտ խոբի, դա իկ է իկ հարշե շոբի
ჩამსვეს პოლიციის მანქანაში და ქალაქ გარეთ სადღაც მუზეში მინდოში ვიდექით 2 საათი არც ტელეფონზე დამარეკინეს და მე უკვე ისე აღმოჩნდა რომ შეწუხდნენ ოჯახის წევრები, მეგობრები, გაუჩინარებული ვიყავი, არ იყო შეტყობინება არც ერთ სამართველოში რომ ადამიანი არის დაკავებული, თორე გეცოდინება სად არის და უკვე ასეთი ამბის მერე გადაწყდა რომ ვერ გამომიშვებდნენ ხადია, იმიტომ რომ 2 საათი თავისუფლების აღკვეთა გამოდიოდა ადამიანისთვის და მე მოიფიქრეს რომ ხულიგნობა 156-ზე. და საინტერესო ეს უფლება აქვს რომ ადამიანი ჩასვანს მანქანაში და წაიყვანოს მინდორში ვთქვათ. გარიდების მიზნით ეგრე იყო, მაგრამ მე ისე აღმოჩნდა რომ თურმე ვიდექი ამ მოედანზე და ვიგინებოდი უმისამართოდ და მე ამ სიტყვაზე ან გადაცემის წინ ვიხუმრეთ რომ ეს უმისამართოდ გინება არ უნდა ჩაეწერათ. ახლა თუ წერდნენ და ერთსამართლო მისამართით ვიგინებოდი. მე ფინობიანად დამთავრდა მოკლედ სამართლო ჩაინიშნა, მაგრამ გადაიდო სამართლო 13 მაისამდე უნდა წარმოადგინოს პოლიციამ მეორე მხარემ რომ ვიდეო იმისი რომ მე ვიდექი და ვიგინებოდი. რომელიც არ არსებობს ბუნებაში. ლანცასთან მინდა გადავიდე შეკითხვით საოკუპაციო ხასთან ახლოს რა ხდება გორში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ იქ კიდე უფრო რთულად არის ხოლმე საქმე, იმიტომ რომ სამწუხაროდ და რაც არ უნდა იყოს საოკუპაციო ხალხ ხაზი ახლოს არის და ხალხი იქ კიდე უფრო მეტად შეშინებულია და მათ რეალურად ამის მიზეზი აქვთ. რა ხდება გორში? კი ბატონო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ამ საკითხზე საუბრის საშუალება მაქვს. გორში ქონდა ორი აქცია და რადგან საოკუპაციო ხაზი არის ჩვენი საუბრის თემა, გავიხსენებ რამდენიმე მონაწილეს, რომელიც საოკუპაციო ხაზიდან ჩამოვიდა ჩვენს აქციაზე. იყვნენ ქალები, რომლებიც ლაპარაკობდნენ იმ სერვისებზე, რომლებიც სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციებისგან აქვთ მიღებული. და ხანდახან, როდესაც არასამთავრობო სექტორში დასაქმებული ადამიანები უკვე რუტინაში გვაქვს გადასული ადამიანების დახმარება, ჩვენ თვითონ გვავიწყდება ხოლმე ვისთვის რა გაგვიკეთებია და ამ აქციაზე დავინახე, რომ ამ ხალხს ძალიან კარგად ახსოვთ ეს. და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდე მთელ ამ პროცესში ის არის, რომ ამ რუსული კანონის ხელმეორედ შემობრუნებით ხელისუფლებამ არათუ დაკარგა საზოგადოების რაღაც ნაწილთან ბმა, დაკარგა საკუთარ მხარდამჭერებთანაც კავშირი. და ჩვენ ამ ბრძოლაში, ვინც აქამდე ოფისებიდან მუშაობდით, ტელეკამერების უკან ვიდექით და ასე მუშაობდით, პირისპირ შევხვდით ჩვენს თანამოაზრეებს და სასაუბრო თემა გაგვიჩნდა, აღმოვაჩინეთ, რომ რაღაცებზე მანამდეც ერთნაირად ვფიქრობდით, ერთი და იგივე სატკივარი გქონდა, ერთი და იგივე ნაირად ვუყურებდით ამ ქვეყნის პერსპექტივას და აი ეს ერთობა იმდენად ზვავივით იზრდება, რომ მე თვითონაც გაოცებული ვარ. კი აქციის შემდეგ, რაც გორში გავაკეთეთ, იყო ირონიული კომენტარები, რომ აი სულ ესენი ხართ. და ძალიან მინდა, რომ აი ამ ხალხს ვუპასუხო. გორი და ესეთი პატარა ქალაქები, სადაც ხელისუფლება არის მთავარი დამსაქმებელი და მასთან დაახლოებული ბიზნესი, აი ის იმ სიმამაცის გამოჩენა, რასაც ადამიანები ვიჩენთ და გავდივართ, მართლა არ შეიძლება, რომ დასაცინი იყოს. და პლუს ამას, რომ დავაკვირდეთ ადმინისტრაციული რესურსი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობით, ჩვენზე მეტი ადამიანების მობილიზებას იმ პროპაგანდაში ჩასართავად, რაც ეხა დაწყებული აქვს, თვითონაც ვერ ახერხებენ. იმიტომ რომ მე რო ჩამოვწარო რამდენი საჯარო მოხელე ან საბიუჯეტო დაწესებულებაში დასაქმებული ადამიანია ჩართული ამ ბინძურ პროპაგანდაში, ჩვენზე მეტნი არ არიან. მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ხელა ზეწოლაა დაშინება, იქაც იცის ხალხმა რა არის სწორი და არასწორი და თბილისშიც რო ვარ ხოლმე აქცია და გადაღებულ ვიდეოებს რომ ვდებ, სწორება არის. ვხედავ, რომ აიში დასაქმებული ადამიანები მიგულავენ და მწერენ თქვენ გენაცვალეთ და აი ესეც ხო გზავნილია, ესეც ხო პოზიციის დაფიქსირება და ძალიან რთულია, რომ ყოველას მოსთხოვს იმამაცე. მესმის, რომ ძალიან რთულ პირობებში ვართ და გვინდა, რომ ჩვენ გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი იდგეს. მაგრამ ჩემთვის ის დუმილიც, რომ აი იმ პროპაგანდაში არ ერთვებიან, იმ ბინძურ და საზიზღარდავალებებს არასრულებენ, ჩემთვის ეგეც დასაფასებელია, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ მოახერხა, რომ გააღარიბა ეს ქვეყანა და საკუთარ მიზერულ ხელფაზე დამოკიდებული გახადა ათასობით ოჯახი და შესაბამისად ყველას ვერ ვთხოვ, შვილები ყავთ, რა თქმა უნდა, მათთვის მნიშვნელოვანია ის ყოველთვიური ანაზღაურებაც, მაგრამ აი ეს დუმილიც ხშირ შემთხვევაში მათი მხრიდან არის სიმამაცე და
მართლა ვაფასებ და მართლა ყველა ეგ გული და ეგ თბილი გზამილი მახსოვს და სულ ვიცი აი სულ ამბობ ხოლმე რომ აი ეს ხალხი სულ მე მახსოვრება. ხარდაჭერა იგრძნობა. კი და სულ მაგას ვამბობ რომ აი ამ კანონის მიზანი კიდე ალბათ ეგეც არის რომ აი ეს ნდობა გააქრონ რაც დამოუკიდებელმა მედიამ და არასამთავრობო ორგანიზაციამ მოიპოვა. იმიტომ რომ სადღაც ალბათ ამის შურთ კიდევაც. იმიტომ რომ თვითონ სულ იმას ამბობენ რომ ხალხს ვატყობთ, ხალხს ვატყობთ და ჯერ ესეთი ბრიყვი რატო უნდა გეგონოს შენი ხალხი, რომ ვიღაცა ესე მასიურად მოატყუებს. და თუ მართლა ეგრე გონიათ, ეს ხომ კითხვაზე პასუხიც არის, რომ თვითონ ცდილობენ, რომ ეს ტყუილი და მოტყუებდა პროპაგანდა აქციონ იარაღად. და ვერ წარმოუდგინეთ, რომ ვიღაცა სიმართლით, გულწრფელობით და უანგაროს იკეთის კეთებით ახერხებს, რომ ხალხთან ესე ახლოს იყოს და მე მგონია, რომ აი მაგასაც ვაჩვენებთ და ეგ კიდე უფრო აბრაზებთ და მაგიტო აქვთ რომ 9500 მეტი ადამიანი არ იყავითო და ეს ხო ანუ აი თვალებში ნაცრის შეყრაც აღარ არის ანუ ვისატყუებენ ვერ ვიგებ მიწმეტეს დღევანდელ ქვეყანაში როდესაც ეს კადრები ყოველთვის ხელმისაწვდომია ხო ობიექტური რეალობის რეტუშირებას ცდილობენ სინამდვილეში ჩვენ გორზე ვსაუბრობთ მაგრამ მინდა რომ ბათუმიდან გვეყოლება ჩართვით ციალა კათამაძე რომელიც არის მხარდაჭერის და შესაძლებლობის განვითარების ცენტრის თავმჯდომარე მოგესალმებით ციალა ასევე მოგესალმებით მალხაზ ჭკადუა გესმით ჩვენი ხმა დიახ მალხაზი არის საერთაშორისო გამჭვირვებელ საქართველოს ბათუმის ოფისის სამოქალაქო საბჭოების კოორდინატორი მადლობა ჩართვისთვის მოგესალმებით მადლობა ჩართვისთვის და რა ხდება ბათუმში მადლობა თქვენ ჩართვისთვის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ქვეყანაში პრაქტიკულად ეგზისტენციური პრობლემა იჩენს თავს და ეს ტრადიციად იქცა სამწუხაროდ ბათუმის ხმა ისმოდეს მთელი ქვეყნის გასაგონად. იმიტომ რომ ეს არის ქალაქი, რომელსაც ძალიან კარგი დემოკრატიული ტრადიციები აქვს და სხვა თუ არაფერი პირველი რესპუბლიკის კონსტიტუცია სწორედ აქ ბათუმში ნესტორ ფინგიას სტამბაში დაიბეჭდა, რაც გარკვეულწილად გვამავლებს აქ ცხოვრებ ადამიანებს, რომ ის პრინციპები, ის სუვერენობა და აბსოლუტურად ხედვა ევროპული საქართველოსი აქაც ისევე იყოს დაცული, როგორც დედაქალაქში. ბათუმში არის ნამდვილად კარგი განწყობა იმ თვალსაზრისით, რომ მოქალაქეები ვართ ერთიანები, პროტესტი, რომელიც ძალიან ასე ვთქვათ, დაგეგმილად, ამავდროულად გარკვეული სპონტანურობის ელემენტებით ტარდება რამდენიმე დღე აქ გაგრძელდება. მოხარული ვარ, რომ ძალიან ხმამაღლა ისმის ამჯერადაც ბათუმელი ახალგაზრდების, სტუდენტების ხმა, მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ზუსტად ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი არც თუ ისე თანამშრომლობით რეჟიმშია მათთან და პრინციპში ეს მოსალოდნელი იყო. სტუდენტები ახერხებენ თვითორგანიზებას, ახერხებენ ხმის მიწოდებას სხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებისთვის და პრაქტიკულად ყოველდღიურად მათი ჩართულობით არის მსვლელობა, ასევე რამდენიმე დღის წინ იყო მასშტაბური ქალთა მარში, რომელზეც ციალა უფრო დეტალურად მოგიყვებათ, თუმცა ერთი რამე მინდა ცალსახად უთხრა თქვენს მაყურებელს და მაყურებელში ცხადია გულისხმობ არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებიც კანონის წინააღმდეგ არიან მომართულები, არამედ შეიძლება იყვნენ ისეთებიც, რომლებიც მხარს უჭერენ ხელისუფლების მიერ უკან გაბრუნებულ, მაგრამ ისევ შემოგუნებულ კანონპროექტს, რომ დასათმობი და დასაკარგი სამშობლო ჩვენ არ გვაქვს და ამას ვხედავთ ყოველნაბიჯზე, რომ პრაქტიკულად ეს კანონპროექტი ეხება არამხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს და მედია საშუალებებს, არამედ ეხება საქართველოს, როგორც დამოუკიდებელი სუვერენული ევროპულ ორბიტაზე მოძრავი ორგანიზაციის, როგორც ჩვენი სხეულის მომავალს. ამიტომ პრაქტიკულად, როდესაც მიუმართავთ ხოლმე მოქალაქეებს, რომ დადგნენ ჩვენს გვერდით, ეს იმას ნიშნავს, რომ დადგნენ არა კონკრეტული ადამიანების გვერდით, რომელთანაც შეიძლება გარკვეული კითხვის ნიშნები ჰქონდეთ და ზოგადად საუბარია ხოლმე პარტიულ ჩართულობას, მაგრამ ახლა ის დრო არის, რომ ყველა ერთ ხმაში
ერთი რეჟიმით იყოს გვერდიგვერდ, იმიტომ რომ სხვაგვარად უბრალოდ იმდენად დიდია ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან საჯარო მოხელეებზე, სამწუხაროდ პედაგოგებზე, ადმინისტრაციულ პოზიციებზე მომუშავე ადამიანებზე, რომ ბუნებრივია ამასთან წინააღმდეგობის გაწევა ერთიანობის გარეშე წარმოუდგენელი იქნება. ხო, ძალიან საინტერესო არის. მე არაერთხელ ყოფილვარ ბათუმში სპექტაკლით ჩამოსული და არაერთ კონცერტს დავსწრები ვარ ბათუმში და არ შეიძლება რომ არ აღნიშნო ყოველთვის იმ ახალგაზრდების თავისუფლება და ევროპულობა, რომელიც იგრძნობა ხოლმე ასეთ დროს და ეს არის ზუსტად ის თაობა და ის ახალგაზრდები არიან, რომლებსაც ვეღარ დააბრუნებ უკან. ბათუმს აქვს ეს რაღაცნაირი ენერგია, ასევე ქუთაისსაც. მე არც ერთ რა თქმა უნდა ქალაქს არ ვაყენებ, არც შეურაცხყოფას, არაფერს, მაგრამ ნუ განსაკუთრებით იგრძნობა ხოლმე ამ ორ დიდ ქალაქში აი ესეთი რაღაცნაირი ახალგაზრდების განსაკუთრებული თავისუფლება და ის ევროპული სურნელი, ასე ვთქვათ, რომელიც ციალასთან მინდა გადავიდეთ. ციალა, მარშთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, როგორ მოხდა ამის დაორგანიზება და როგორ ჩაიარა? ქალთა უფლებების დამცავი ორგანიზაციები მთელი საქართველოს მასშტაბით გეგმავდნენ და დაგვიკავშირდნენ ბათუმშიც იმ ადამიანებს, რომლებიც წინა წელს იყავით ჩართული ზუსტად ამ კანონის საწინააღმდეგო სხვადასხვა ტიპის აქციებში თუ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში და გადავწყვეტეთ, რომ ბათუმიდანაც გაეგონა ხელისუფლებას ქალების ხმა, იმ ქალების, რომლებიცვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, მათმა შვილებმა, დედებმა, მამებმა და ძმებმა, მეუღლებმა იცხოვრონ ევროპულ ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად საზოგადოება, ეს მგონია, რომ არ მხოლოდ ქალები თვითონ საზოგადოება, ქართული საზოგადოება შეთანხმებულია იმაზე, რომ მას და მის შვილებისთვის სურს ევროპული პერსპექტივა ქვეყნისთვის, ევროპული კანონმდებლობა, ევროპული ღირებულებები და ევროპული განათლებაც. შესაბამისად, ბათუმის ნაწილში გავაგრძელებდი, რომ ფიქრობ ძალიან წინა წელსაც და წელსაც ალბათ ბათუმი თავის სიტყვის საქართველოს ევროპული პერსპექტივის სადარაჯოზე იქნება, იმიტომ რომ რა ვიცი, თუ არა ბათუმი, სხვა რომელი ქალაქი შეიძლება იყოს პირველი, ერთ-ერთი პირველი და მოწინავე, იმიტომ რომ ყველაზე ესეთი გამოცდილება ზუსტად იმ ევროპული ღირებულებით ცხოვრების, ფიქრობ რომ ამ ქალაქს აქვს და ნამდვილად და არაერთი ფოტო და არაერთი ვიდეო მოწმობს ამ ყველაფერზე. დავამატებდი ქალაქებთან დაკავშირებით, კი, ნამდვილად ქუთაისსა და ბათუმთან დაკავშირებით ზოგადად გვაქვს ხოლმე მოლოდინი, რომ სტუდენტი ახალგაზრდობა ზოგადად კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეები ყოველთვის იგრძნობებიან, ერთმანეთს მხარს უჭერენ, თუმცა სხვა ქალაქებიც, მათ შორის ზუგდიდს გამოყოფდი, რამდენიმე დღეა ვაკურდებით როგორ მასობრივად, როგორ ორგანიზებულად და რაც ჩემთვის როგორც სამოქალაქო განათლების მასწავლებლისთვის ასევე ძალიან გასახარია, მოსწავლეები ვერცდებიან ამ შეკრებას და ჩვენი კოლეგები, მეგობრები ამ საქმის ორგანიზებაში ჩართულები არიან. პრაქტიკულად მთავარი საკითხი ახლა ეს არის ყველა კრიტიკული ჯგუფისთვის, აქტივისტური ჯგუფისთვის და ასე შემდეგ. თუნდაც და სხვადასხვა შესაძაც არის ხოლმე თავების დათვლაზე საუბარი, მე მინდა ხელისუფლებას და მის პარდამჭერებს უთხრო, არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ადამიანი ახერხებს თვითორგანიზებას და შეერთებას სხვა თანამოაზრე თან. მე ძალიან დიდი პატივისცემა მინდა გამოთქვა იმ ადამიანის მიმართ ახალციხეში, ქალის მიმართ, რომელმაც ერთადერთმა დაიკავა საპროტესტო პლაკატი თამარ მეფის ძეგლთან და გამოთქვა საკუთარი პროტესტი ზუსტად ქალთა მარშის პარალელურად. იმით მნიშვნელობა არ აქვს, ერთი ადამიანი იქნება თუ 100 ადამიანი იქნება თუ 1000 ადამიანი იქნება, ეს ხმები მაინც შეერთდება აუცილებლად, ეს იქნება ბათუმში, ზუგდიდში, ქუთაისსა თუ თბილისში, რა თქმა უნდა. ძალიან ასევე ძალიან საინტერესოა ის გარემოება, რომ ხშირად ვიღებთ ხოლმე მხარდაჭერის წერილებს საჯარო მოხელეებისგან, ადამიანებისგან, რომლებიც გარკვეული მიზეზების გამო საჯაროდ ვერ გამოთქვამენ ხოლმე საკუთარ მოსაზრებას და ნომენკლატურას, ასე ვთქვათ, ემორჩილებიან, იძულებულები არიან და კოლეგას გორიდან აბსოლუტურად მიმართ ვეთანხმები მის მოსაზრებას, რომ მესმის, რომ ყველა ჩვენ არ შეიძლება მოვთხოვოთ რაღაცა სამოქალაქო აქტივიზმის აქტი, თუმცა
ამგვარი მხარდაჭერაც დასაფასებელია. მე მახსოვს 2023 წლის მარტში საკონსტიტუციო სასამართლოს თანამშრომლები თუ ბათუმის მერიის თანამშრომელთა ნაწილი იდგა ჩვენს გვერდით და დარწმუნებული ვარ 2024-ში ისინი დადგებიან ჩვენს გვერდით. თავიანთი ქვეყნის ევროპული მომავლის დასაცავად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით. ხო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ესე მოხდება, იმ დარწმუნებული ვარ, რომ მთელი ქვეყნის რეგიონები გაერთიანდებიან და რაღაცნაირად გაიზრდება ეს პროტესტი. ბოლოსკენ ორივესთან მექნება შეგეძლოთ ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი, მაგრამ ორივეს აზრი მაინტერესებს ამ თემასთან დაკავშირებით. ჯერ ყველაფერი წინარე, ბრძოლა წინარე, არავის არ უნდა კონდეს იმის ილუზია, რომ ეს ერთ დღეში შევიკრიბებით რუსთავალზე და სხვა სხვა ქალაქებში და ეს დასრულდება. გრძელვადიანი ბრძოლა არის, რასაც ჭირდება დისციპლინა, ნებისყოფა და თანმიმდევრულობა ამ შემთხვევაში. და მაინტერესებს ორივე ქალაქ, ქუთაისი, გორი, როგორი მზაობა არის ამ ყველაფრისთვის? რას ელის ხალხი და გაგრძელდება თუ არა? ძალიან მნიშვნელოვანია, რაც აღნიშნეთ. მე ვფიქრობ, რომ მთავარი აქცენტი სწორედ ამაზე უნდა გაკეთდეს ტელევიზიების მხრიდან, აქტივისტების მხრიდან, ნებისმიერი ორგანიზაციის მხრიდან, რომ ჩვენ გვაქვს საქმე 12 წლიან გამოცდილების მქონე პარტიასთან, რომელსაც ღრმადა აქვს ფესვები გადგმული, მის ხელში აქვს ძალიან ბევრი სტრუქტურა. ამიტომ იმის მოლოდინი, რომ ერთ დღეში ან ერთ კვირაში ან ერთ თვეში ჩვენ ამ წინააღმდეგობას გადავტეხავთ, ამის მოლოდინი ჩემი აზრით არ უნდა ქონდეს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ამ ბოლო დღეებმა დაგვანახარო, ადამიანებში გაჩნდა რწმენა და გაჩნდა იმის იმედი, რომ ამ ეტაპზე, ამ ჯერზე მაინც შეიძლება რაღაცა გარდატეხის, მნიშვნელოვანი გარდატეხის შეტანა. იმიტომ რომ ხედავთ ხელისუფლებას, რომელმაც მისი message box-იც კი ვერ დაალაგა წესიერად, ბოლო 10 დღის განმავლობაში რამდენჯერმე შეცვალა ეს ხან ღირსებით ევროპისკენ იძახის, ხან ინამამული სარწმუნოება, ვინ ეწინააღმდეგება ხო ამ რაღაცებში, არეული არიან ჩემი აზრით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორგანიზებულობა. დავამატებ ახალციხის ამბავს, რომ გუშინ წყალტუბოშიც რამდენიმე სკოლის მოსწავლე ლე შეიკრიბა, არ შეიძლება ეს გადამდები არ იყოს. ეს მუხტი არ არსებობს, რომ ადამიანებს არ გადაედოთ სხვადასხვა ქალაქებში და თუ რომელიმე ერთი ადამიანი მაინც არის, ახლა ამ შემთხვევაში მე იმერლების სახელით ვიტყვი, ყველა ჩვენს მუნიციპალიტეტში ვთხოვთ, რომ გამოგვეხმაურონ. ჩვენ გვაქვს ქუთაისი რუსული კანონის წინააღმდეგ ასეთი ჯგუფი, დავეხმარებით რაღაც სხვადასხვა საკითხებში და ყველა ქალაქი გვინდა რომ ახმაურდეს და საბოლოო ჯამში ქუთაისში და ქუთაისი გახდეს ცენტრი ამ შემთხვევაში იმერეთი, სადაც იქნება დიდი აქცია და ჩვენი მოწინააღმდეგე მხარეც იმედი მაქვს დაინახოს, რომ ეს პროტესტი არ არის მხოლოდ თბილისში და არის. ეგეთ ეგარი ნამდვილად წარმატების ფორმულა გვანცხადს, რომ გითხრათ მოკლედ. მე გულიმეთკინა, რომ გორი რაღაცნაირად ისე გამოჩნდა, რომ თითქოს თავის სათქმელს როგორც საჭიროა ისე ხილულად და ხმამაღლა ვერ ამბობს, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ესეც სხვა ქალაქებზე ვლაპარაკობთ, გორი ძალიან ახლოს არის თბილისთან და შესაბამისად ძალიან ხშირად ხალხი ამჯობინებს პროტესტი და ფიქსიროს თბილისში ვიდრე ქალაქში. და შესაბამისად მე თბილისში მინახავს ძალიან ბევრი გორელი ამ ფართომასშტაბიან აქციებზე, რომლებიც ჩვენს აქციებზე მაგალითად არ გამოსულან, შეიძლება ჩვენ ვერ ვიტანეთ ინფორმაცია. თუმცა ის რომ ეს პროტესტი არსებობს და ყველა მასშტაბურ აქციაზე მე აქ ჩემ თანამოქალაქეებს ვხედავ, ეს ფაქტია და ვუჯერებ ჩემს თვალებს და ასევე მათ პოსტებს და შემართებას და ენერგიას, რომელიც იგრძნობა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, უკვე გავაკეთეთ საორგანიზაციო ჯგუფი და ვფიქრობთ, რომ პერმანენტული ღონისძიებები დავგეგმოთ, შეიძლება ეს იყოს პარტიზანული აქტივობები, შეიძლება იყოს რაღაც საკრებულოს ხდომაზე მისვლა, ანუ არ ვიცი, ამაზე შევთანხმდებით და ერთობლივად გადავწყვეტთ. ფაქტია, რომ გაჩერებას არ ვაპირებთ და ყოველას გააზრებული გვაქვს, რომ ეს ბრძოლა არა მარტო ქვეყნის ევროპული მომავლისთვის უკვე დავიდა ღირსებისთვის ბრძოლამდე და ღირსებისთვის ბრძოლაში დამარცხებული ვერ იქნები, იმიტომ რომ თვითონ ბრძოლა იმდენად ღირსეულია, რომ უტოლდება გამარჯვებას და შესაბამისად არავის არსად არ გვეჩქარება. ზუსტად ვიცით ფინიშის ხაზი სადაც არის და აუცილებლად მივალთ და აუცილებლად გადავყვეთ. ანუ დროის ამბავია ეს. უბრალოდ რაც უფრო ერთად ვიქნებით, უფრო მალე
მივალთ ამ ძალიან დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი მართლაც საბოლოო გამარჯვებით დამთავრდება და გორს მე ხაზგასმით მინდა, რომ ჩემი პატივისცემა დავაფიქსირო ამ ქალაქის მიმართ და მათი ახალგაზრდების მიმართ და კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ისინი კიდევ უფრო განსაკუთრებულად, ტკივნეულად და უფრო ძიმედ და მძაფრად შეიძლება და ალბათ აღიქვამენ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მართლა საოკუპაციო ხასთან არიან ძალიან ახლოს. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ახლა პარტიულ მხარდამჭერაზე აღარ ვლაპარაკობთ, აქ არის ქვეყნის გადარჩენაზე საუბარი. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ერთხელ და სამუდამოდ ეს ქვეყანა და მოვაშოროთ ამ დიდ, ასე ვთქვათ, რუსეთის იმპერიას. ასე რომ წარმატებებს ვისურვებთ. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დათო სამიაშვილი შემოგვიერთდება სტუმრებთან ერთად და ვისაუბრებთ თუ რა ზიანი შეიძლება მიაყენოს რუსულმა კანონმა ქართულ მეცნიერებას. ამიტომ დაგველოდით.